დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. ახლა კიდე კანაზი ზურაბ ცხოვრებაძე გვესაუბრება უძღების შვილის კვირის შესახებ. დაგუცთ მამა. მითხა დაგუცოთ. მოგეხსენებათ, რომ გძელდება ეს მოსამზადებელი კვირები, დიდმარხვის მოსამზადებელი კვირები და ერთ-ერთ კვირა დღეს, ან გუშინდელ დღეს ეკლესია იხსენებს უძღების შვილის იგავს სახალებიდან. კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო ჩვენ ტელემაყურებელს, რომ იგავი, სახარებისეული იგავი, ეს არის ნამდვილი ისტორია. ბუნებრივია, უფალმა იცის ყველას ბიოგრაფია, ყველა ცხოვრება და ერთ-ერთი ოჯახის ცხოვრება მაგალითად აიღო და გაზოგადებული სახით შესთავაზა თავის მსმენელს, რათა იმის მაგალითზე ბევრი რამ ეთქვა. ეხლა შემთხვევითი არ არის, რომ სწორედ დიდმარხვის წინ აი ამ ისტორიას ვიხსენებ ჩვენ, იმიტომ რომ აქ არის მოთხრობილი იმის შესახებ, როგორ განუდგა ფაქტიურად შვილი მამას, როგორ წავიდა უცხო ქვეყანაში, წაიღო ეს თავისი ქონების ნაწილი და შემდეგ ის ჩაეფლო იქ მორევში, ცოდვების მორევში, მაგრამ საბოლოოდ გონს მოეგო და ისე დაუბრუნდა მამას. რაღა თქმა უნდა, ეს ამბავი, როგორც უკვე გითხარით, ნამდვილად მოხდა, მაგრამ ამის გარდა თითოეულ დეტალში, თითოეულ ნიუანსში აი ამ ისტორიისა ჩვენ ხედავთ სიმბოლურ ალეგორიულ სახეებს. იმიტომ რომ მამა, რომელსაც განუდგა შვილი, ეს არის უფალი თავად. უფალი და შვილი არის სწორედ ცოდვაში ჩავარდნილი ადამიანი, რომელიც მიდის უცხო სოფელში, უცხო მხარეში. და ეს უცხო მხარე არის სწორედ ცოდვის წიაღი. ასე მოწყდა იგი მამის წიაღს, მადლის წიაღს, კეთილსაქმეთა და სათნოებათა წიაღს და წავიდა ცოდვის მხარეში. და იქ კიდე უფრო იქ განაბნია მთელი თავისი ქონება უწერი. ანუ რაც კი ქონდა მადლი, რაც კი ქონდა ესე იგი მას შეძენილი ღვთისაგან, ეს გაიბნა, იმიტომ რომ ცოდვა აზიანებს ადამიანის სულს და განდევნის მისი სულიდან მათ. ეს ძალიან მძიმე პროცესია, ძალიან მძიმე ადამიანისთვის. მაგრამ მოეგო გონსათვის, ესე იგი გონს მოვიდა რაღაცა მომენტში. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ესე იგი მართალი ადამიანი შეიძლება ცოდავდეს და იყოს დაცემული, მაგრამ ბოლომდე ახოცილი მასში ხატება და მსგავსება არ არის და სინდისის ხმა მას შეიძლება მაინც ქონდეს. შეიძლება ეს ხმა დასუსტებული იყოს, იმიტომ რაც უფრო ცოდავს ადამიანი, უფრო სუსტდება ეს ხმა, მაგრამ სულ მთლიანად არ ქრება. და აი ამის გამო ის გონს მოეგო, მიხვდა რა დაცემულია, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ რომ მძიმე მდგომარეობაში ჩავარდა, ესე იგი აი ამ ქარაფშუტობის და იმის გამო რომ გაფანტა მთელი თავის ქონება, იყო მოჯამაგირე და ღორებს წყერსი. და მოგეხსენება, ღორი არის უწმინდური ცხოველი ებრაელისათვის და ეს იყო იმის წყერსი. და ხანდახან იმათ სალაფავსაც კი ჭამდა, მაგრამ ისიც არ ქონდა, წარმოიდგინე როგორ მშიერი იყო. ესე იგი კიდე უფრო დაცემულია, აი უწმინდური ცხოველების მომლელია და მისი საჭმელის იმღებელია. აი ამის სიმბოლო არის, მაგრამ ის ფიქრობს, რომ და სწორადაც ფიქრობს, რომ დაბრუნდები მამასთან, იმიტომ რომ მას აყავს მოჯამაგირეები, მოსამსახურეები და მეც როგორც ერთი მათგანი ვიქნები. და დაბრუნდება იგი მამასთან. და როგორ იღებს მამა? მამა იღებს სიხარულით, დიცულოვნებით, არ უხსენებს წარსულს. აი ასე ვარ თითოეული ჩვენთაგანი, ესე იგი ცოდვაში შეიძლება ვიყო დაცემული, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს უფლის გზა. და უფალი ჩვენ მიგვიყებს ისევე როგორც ამ მამამ მიიღო თავისი უძღების შვილი. თუ გულწრფელად მოვინარნიებ და დააკვირდით საწერია სახარებაში, რომ აი ძველი შესამოსელი მისცა მას, სამოსელი პირველი მისცა მას, ანუ ეს ძვირფასი სამოსელი და ბეჭედის გაუკეთა თიცი. ანუ უწინდელ პატივშია, ესე იგი უწინდელ პატივში აღადგინა და თანაც ესე იგი აი ეს უფალ, ესე იგი უფალი ჩვენ მოგცემს ისევ იმ მათს, ისევ იმ სათნოებებს, რაც ჩვენ მქონდა, თუკი ჩვენი მობრუნება არის გულწრფელი და თუკი ჩვენ შეგვიძლია მას და გულწრფელად ვიაროთ უფლის გზაზე.
მაგრამ როგორია რეაქცია მეორე შვილისა, რომელიც მამასთან იყო და მამას არ განშორებია. ის ბრაზობს და ამბობს, რომ რა არის ეს, როგორ ხვდებიან მის ძმას, რომელიც იყო ცოდვაში. ამ ძმას, ესე იგი, რომელიც დაბრუნდა მამის წიაღში, დაუკრეს ზვარაკი ჭამებული, ანუ ესე იგი, კარგად ნასუქი მოზვერი დაუკლა მამამ და გამართა დიდი სუფრა და არის სიხარული და ზეემი. და მამა საყვედურობს უფროსი შვილი, რომელიც სულ მასთანა, რომ ერთი თიკანი არასდროს მოგიცია ჩემთვის, რომ ჩემ მეგობრებთან ნეხარაო და ეს ჩემ ძმა, რომელიც წავიდა და შენი ქონება გაფანტა, გააბნია და ამდენი ცოდვები მეძავებთან ესე იგი იყო და იმაც მისცა ჩვენი ქონება და შენ კიდე ესე ხვდები, ესეთი პატივით ხვდები, მაგრამ აქაც დიცულობნებაა მამის, რომ შენ მარადის ჩემთან ახალ და ეს იყო დაკარგული და ეხა ვიპოვეთ, მკვდარი იყო და გააცოცხლა. აი ესევე ეს უფროსი შვილი განასახიერებს ადამიანს, რომელიც არის მუდმივად უფლის გზაზე, ანუ არ შეიძლება არ ვარდება ესე დიდ მძიმე ცოდვებში და მაგრამ ამ ქვეყნიურ ნუგეში შეიძლება არ ქონდეს ბევრი. და აი ასეთი ადამიანი თუ დაინახავს ვიღაცას, რომელიც ცოდვებში იყო დაცემული, მაგრამ მერე მობრუნდა და მას უფალი რაღაცა გარკვეულ პატივს მიაგებს და მეც მიანიჭებს და დაეწყება მას ესე ვთქვათ სულიერი ბრძოლები, ანუ როგორც იგავის გამარტებისაც ამბობს ოქროპირი, გახთა მონა შურისა უცბად. ისე მაშინ აი ეს იგავი გაიხსენოს, რომ ამდა თქვას, რომ იფიქროს, რომ რა მისი პატივი მოაკლო მან, ან მას რაღაც დააკლო და ამ თავის ძმას მისცა. არა, ესე იგი ის მარადის მასთან არის და რადგან მარადის მასთან არის, მას უფალი ბევრს მიაგებს აუცილებლად. აუცილებლად ბევრს მიაგებს და მართალი კაცის გვირგვინს უფალი სათასასოფლოებისთვის ინახავს, მის უფლებებს იმისთვის ინახავს. არავის არ დააკლეს, იგი ასმაგათაც მიაგებს. ამიტომ არ უნდა დაბკოდეს ადამიანი, თუ კი ამ ქვეყნად შეიძლება ისეთ მდგომარეობაში არ იყოს და თან ღვთისადგული იყოს, მაგრამ ვინ არის საბოლოო ჯამში ღვთისადგულია? განსაკუთრებით დღევანდელ დღეს, რამდენ როცა ესე გამრავლებულია ხო ცოდვა. ყველას ჩვენ ჩვენი დანაშაული და ცოდვები გვაქვს უფლის წინაშე. ამიტომ არა სხვისკენ უნდა ქონდეს ზერა, არამედ ისე ჩვენი თავისკენ და თუ კი ამას დიცულოვნებით მიმერებს, მაშინ უფალი კიდევ ერთხელ ამბობ, რომ არ დაგვაკლებს ჩვენ არაფერს და მოგმადლებს დიდ ძალას. აი ესევე ხა მარხვა რო ახლოვდება ჩვენც, აი უძღების შვილივით მოვიქცეთ, ოღონდ ბოლოს როგორც მოექცა. ესე იგი მიუბრუნდეთ უფალს, უფალი მზად არის, ეხაც ხელგაშლილია, ეხაც გველოდება ჩვენ მისვლას მასთან და არავის არ გააგდეს, არავის არ ეტყვის, რომ შენ წადი, იმიტომ რომ შენ ბევრი ცოდვები გაქვს და მოდი მე ახლა აღარ მიგიღებ შენ. არა, ყველას მისაღებად მზად არის, ყველა სინანულისთვის მზად არის. ოღონც სინანული უნდა იყოს ჩვენი დანაშაული შესაფერისია. შეიძლება ბევრს ცოდავდეთ და მცირე სინანული ქონდეს, უნდა ქონდეს დიდი სინანული, როცა ცოდვები ბევრი გვაქვს. მაგრამ კიდე ერთხელ ვამბობ, ვინც ვთვლის, რომ ცოტა აქვს ცოდვები, ან საერთოდ უცოდვილია, უკვე მძიმე ცოდვილია, იმიტომ რომ მას ვერ დაუნახავს თავისი დაცემა და თავისი ძიმე მდგომარეობა. ასე რომ აი ეს იგავი, აი ამაზე დაგვაფიქრებ ჩვენ და აი ამ სულისკვეთებით განგვაწყოს. მე მინდა ორიოდე სიტყვა გითხრათ ასევე წმინდა მეფე სოლომონ მეორეზე, ერისათვის თავდადებულზე, სამშობლოსთვის თავდადებულზე, რომლის ხსენებაც იყო 20 თებერვალს, ანუ გუშინდელ დღეს. და რადგან გუშინ არ ქონდა საშუალება მასზე გვეთქვა, მოდი დღესა ვთქვათ. ბევრს არ გავაგრძელებ, ურთულეს ეპოქაში მოღვაწეობდა მე-17 საუკუნის მიჯნაზე, როდესაც საქართველო კარგავს დამოუკიდებლობას, როგორც პოლიტიკურს, ისე საეკლესიო დამოუკიდებლობას. და ამ დროს იმერეთის მეფე სოლომონი, რომელიც თავიდან კი იყო მომხრე თითქოს რუსებისა, მაგრამ შემდეგ რო დაინახა მათი მოქმედება, წინ აღუდგა და ბრძოლას უმართავს მას.
და ცდილობს რომ როგორღაც დაიხსნა თავისი კუთხე და ეს არის ტრაგიკული ბედის ადამიანია ესეთ რთულ პირობებში იგი იბძვის მაგრამ გამარჯვებას ვერ ახერხებს და საბოლოოდ ტრაპიზონში გარდაიცვლება მე მინდა სულ ორი ეპიზოდი გავიხსენო მისი ცხოვრებიდან ორი ციტატა მოვიტანო ერთი მათგანი ეს გახლავთ ნაწყვეტი იმ წერილიდან რომელსაც ესე იგი რუსი ესე იგი ჩინოვნიკი წერს თავის უფროსებს ეს არის პასუხი იმ მოთხოვნაზე რომ სოლომონი ნებისმიერ ფასადს უნდა გაანადგურო მათ შორის ესე იგი იმ ფასად თუ კი მისი მოკლა დაჭირდებათ უნდა მოკლა მაგრამ ამას ვერ აკეთებენ ისინი და აიცი რატო ვერ აკეთებენ ამ წერილში ჩანს აი რას წერს ერთი რუსი ჩინოვნიკი მეორეს შეუძლებელია მეფის კვლელი იმერელის მოძებნა იმერეთის უკაცრავად შეუძლებელია მეფის კვლელი იმერელის მოძებნა რადგან იმერლების ერთგულება მეფისადმი ლამის ღმერთის ერთგულების ბადალია ამიტომ სოლომონის მოკვლა უფრო თათარს თურქს ან ლეკს შეიძლება მიენდოს მაგრამ იმერეთში 10 ისინი მოიძებნებიან და იქნებ მან თქვენთან მოიძებნოს ვინმე ყაჩაღი მკვლელი იმერთა მეფისა ციტატა დასრულდა წარმოიდგინეთ როგორი განწყობა იყო ხა თან თუ გავითვალისწინებთ რომ სოლომონ მეორე იყო ერეკლეს შვილი შვილი ანუ ქალკახეთიდან გადასული იქით მაგრამ მაინც როგორი სიყვარული იყო ანუ და ბუნებრივიც არის ასეც უნდა ყოფილიყო მაგრამ ყოველ შემთხვევაში იქ გაზრდილი არ იყო ის და თქვათ იმ წიაღში არ იყო შემდეგ ცოტა გვიან მოხდა იქ მაგრამ სიყვარული ძალიან დიდი იყო შემდეგ უკვე როცა ის ექნა შეპყრობელი და მას შეესთავაზეს პეტერბურგის სასახლე და იქო თქვენი ამალის შესანახად დიდი ფულიაო თანხა გამოყოფილიო სხვათა შორის ხა დაბსოლუტურად დარწმუნებული ვარ რომ მე ამასაც მოაკლებდე როგორც ეს ანტონ მეორესთან დაკავშირებით გააკეთეს მაგრამ ყოველ შემთხვევაში თავიდან შეფასება ესე იგი შეთავაზება ასეთი იყო ამაზე რას პასუხობს წმინდა მეფე სოლომონი იმერეთი ღვთიური სამოთხეა და ერთადერთი სასახლეა მისი მეფისათვის ამიტომ თქვენი პეტერბურგის დარბაზები მე ვერ მომხიბლავს იმერეთის მეფის ქვეშემდუმთა ძღვნით შემკული ზომიერი სუფრა სასახლეში ერთადერთი ფუფუნება თანაც ამ სუფრიდან შეექცეოდნენ დიდებული და გლახაკნი მწირნი და უპოვანი და ყველანი მადლობდნენ უფალს ციტატა დასრულდა აი აქ ბევრი ნამე ჩანს რომ ის განწყობა რომ არ გავჩი მე ჩემს სამშობლოს სხვა ქვეყნის სამოთხეზე და ზუსტად ეს განწყობა აქვს სოლომონს და მიაქციეთ ყურადღება როგორ ახასიათებს იგი სასახლეს იმერთა მეფის რომ ანუ ზომიერი სუფრა იყო ანუ არასოდეს ფუფუნებაში არ უცხოვრია ჩვენ მეფეს იყვნენ სულ თავშეკავება ქონდა და ზომიერება ქონდა და ნახეთ როგორი დღევანდელი ტერმინით რო თქვა დემოკრატიული იყო მაშინ ეს სიტუაცია რომ აი უბრალო ადამიანებიც კი შეექცეოდნენ ამ სუფრასთან ეს ინაწილებდნენ ამ ტრაპეს ანუ იყო და აი ერთობა დიდი ერთობა იყო მათ შორის და აი ასეთი განწყობა სუფრა და საბოლოო ჯამში იგი უცხოეთში გარდაიცვალ არარუსეთში ანამეც ოსმალეთში ტრაპიზონში წმინდა გრიგო ნოსელის სახელობის ტაძარში იქნა იგი დასაფლავებული ხოლო 1990 წელს იგი გადმოასვენეს საქართველოში და გელათში იქნა დასაფლავებული თვითონ საფლავზე მის საფლავზე ეწერა რომ იგი არის ტომისაგან დავითისა ანუ დავითი წინასწარმეტყველის შთამომავლობაზე ხაზგასმა არის მოგეხსენებათ ბაგრატიონები ბიბლიური დავითის შთამომავლები არიან და იგი იყო უკანასკნელი ბაგრატოვანი მეფე საქართველოში და მინოცხებული მეფე ხოლო დღეს უკვე არის გარდაცვალების დღე წმინდა ექვთიმე ღვთისკაცის ესე იგი მისი ხსენება კი 3 იანვარს ამა დღეს არის გარდაცვალების დღე და მოგეხსენებათ მან შეგვინარჩუნა ჩვენი განძი ის სიწმინდეები რომელიც მართლა ჩვენი ერის უდიდეს საგანძურს წარმოადგენს და რა თქმა უნდა ამას უზარმაზარი დამსახურება აქვს ჩვენი ქვეყნის წინაშე და მადლობა ღმერთს რომ ასეთი ადამიანები საქართველოს ყავდა და დღესაც ყავს მადლობას მოგახსენით მამა მობრძანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის დღე კი შეგახსენებთ რომ უძღები შვილის კვირის შესახებ სოლომონ მეორისა და ექვთიმე ღვთისკაცის შესახებ გვესაუბრებოდა დეკანოზი ზურაბ ცხოვრებაძე ახლა კი მოდით ერთად აღვავლინოთ შვილგზის ლოცვა